თურმე ამ დიდ დედამიწაზე, ამ ჩემმა პატარა ქვეყანამ ზოგს ძალით, ზოგს ჩუმად ქურდივით დაპყრობის სურვილი შეჰყარა. ყოველთვის, უცხოს თუ მოყვარეს, ჩხუბით თუ ფერება ლაქუცით, სულ ყველას თავისთვის ეწადა ქვეყანა უფლისგან ნაკურთხი. როცა ერთს ძალიან უჭირდა, დამამულს გვართმევდა ვიღაცა, მლოცველებს რწმენით და იმედით უფალი, ყოველთვის გვიცავდა: ასეთი ლამაზი, მზით სავსე, ასეთი მდიდარი, წყლიანი ქვეყანას მწვანე ტყე-ველიანს პატრონიც სჭირდება ჭკვიანი. სულ ყველამ დღეს ერთად ვილოცოთ, ბედრებას შეისმენს უფალი, უცხო თუ მტერია წავა და კეთილი დარჩება სტუმარი. ქართველი, ენა და მამული ყოველთვის ამ რწმენით ხარობდა: ჯვარი შეაგებე ურჯულოს, სამნად ჯვარი დასვი სხვა ტომთან. დღეს ყველა, პატარა ქართველით, ქვეყანას ვავედრებთ დიად ღმერთს, დავანთებთ სანთელს და ვუგალობთ: ძეო ღვთისაო, შეგვიწყალე.